საინფორმაციო სარდენტო როიტერი ირაკლი ალასანიას ინტერვიუს არცელებს კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერთან ინტერვიუ ბრიტანელი სარდენტოს კორესპონდენტმა შეერთებულ შტატებში ჩაწერა. ინტერვიუში ალასანია საქართველოში თავისუფალი არჩევნებისთვის სათანადო გარემოს შექმნის აუცილებლობაზე საუბრობს. ის ამბობს, რომ ამ პროცესს ხელს უშლის რამდენიმე პრობლემა, მათ შორის მედიის გაუმჭვირვალობა, არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან მხარდაჭერის არარსებობა და წინასაარჩევნო კამპანიაში ძალოვანების ჩართულობა, რაც ყველაზე მძიმე ფაქტორია. We Georgians are freedom. ჩვენ ქართველები თავისუფლების მოყვარული ხალხი ვართ და არ გსურს მოусმინოთ ვინმეს, როდესაც გვეუბნებიან, როგორ ვიფიქროთ ან მივცეთ ხმა. ამიტომაც ვფიქრობ, რომ შეგვიძლია გქონდეს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. საამისოდ კი სათანადო ინსტრუმენტები გვჭირდება. შეერთებული შტატები და ევროკავშირი გვეხმარებიან ამ ინსტრუმენტების გამართვასა და ქვეყნის მდგრადი განვითარების გზაზე დაბრუნებაში, ასევე ევროპულ და ჩრდილო ატლანტიკურ ინტეგრაციაში.